საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს გამჭვირვალე პოლიტიკა. რადიო ძველი ქალაქის ეთერში უსმინეთ გამჭვირვალე პოლიტიკას. ინფორმირებული მოქალაქეები აკონტროლებენ მთავრობას. ძალიან გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის ეთერს დავუთმობთ ქალაქ ქუთაისის საკრებულოს ოპოზიციონერ დეპუტატებს და ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ დაიწყო მათთვის სამუშაო პროცესი ახალი მოწვევის საკრებულოში, რა პრობლემებს ხედავენ საკანონმდებლო თუ აღმასრულებელი ორგანოების საქმიანობაში და რას აკეთებენ თავად ამ გამოწვევებთან გასამკლავებლად. მსმენელს შევახსენებ, რომ ქუთაისის საკრებულოში 35 დეპუტატია, აქედან 18 მანდატი ეკუთვნის ქართულოცნებას, ხოლო 17 მანდატი ოპოზიციურ პარტიებს. სამი ოპოზიციური პარტია არის წარმოდგენილი ქუთაისის საკრებულოში, ეს გახლავთ ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც 14 წევრი წარმოადგენს საკრებულოში. პარტია გახარია საქართველოსთვის 2 დეპუტატით არის წარმოდგენილი ქუთაისის საკრებულოში, ხოლო სტრატეგია აღმაშენებელს ყავს 1 დეპუტატი ქუთაისის საკრებულოში. ჩვენ როგორც უკვე ვთქვიმე, დღეს ეთერს დავუთმობთ ოპოზიციონერ დეპუტატებს, თუმცა შემდგომ გადაცემას გეგმავთ შემდეგნაირად, რომ დღეს დასმულ საკითხებს, ასევე ჩვენი ორგანიზაციისთვის საინტერესო საკითხებს და იმ პრობლემებს, რასაც დღეს მოწვეული სტუმრები წამოჭრიან, უკვე გავივლით საკრებულოს, იმედია ქუთაისის საკრებულოსა თუ საკრებულოს თავმჯდომარისა თუ მოადგილეებთან, რომლებიც მოახერხებენ, რომ იყვნენ შემდეგი გადაცემის სტუმრები. შესაბამისად, მათაც მიეცემათ იმ გამოწვევებზე, რა გამოწვევებიც დღეს დაისმება გადაცემაში, ამ გამოწვევებზე პასუხის შესაძლებლობას. წარგვადგენ ჩემს სტუმრებს. დღევანდელი გადაცემის სტუმრები იქნებიან ქუთაისის საკრებულოს წევრი ნაციონალური მოძრაობიდან ქალბატონი ხათუნა არველაძე და ქუთაისის საკრებულოს წევრი სტრატეგია აღმაშენებლიდან ბატონი კობა გორული. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და ხართ დღევანდელი გადაცემის სტუმრები. თითოეულ კითხვას, რასაც მე დავსვამ, ორივეს გეკნებათ შესაძლებლობა, რომ მიპასუხოთ და პირველი თქვენის ნებართვით პირველი კითხვით გადავალ ქალბატონ ხათუნასთან და მინდა ამ კითხვაზე ორივე მიპასუხოთ რიგრიგობით. როგორ დაიწყო თქვენთვის ახალ მოწვევის საკრებულოში საქმიანობა და ის დრო, რაც გაიარეთ ნახევარი წელი თითქმის, რა პრობლემებს ხედავთ და რა გამოწვევების წინაშე დგახართ თქვენ თუ ზოგადად საკრებულო, სანამ უკვე აღმასრულებელ ორგანოზე გადავიდოდეთ? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. პირველ რიგში მინდა დღევანდელ დღე მიულოცო ჩემს თანაქალაქე ქალაქელებს და სულიერ საქართველოს ნინაობას ულოცავ და ულოცავ ბავშვთა დაცვის დღეს. ყველა ბავშვ ბედნიერ, წარმატებულ, პროგრესულ და ცივილურ ევროპულ საქართველოში უსურვებ ცხოვრებას. რაც შეეხება საკრებულოში საქმიანობის დაწყებას, მინდა აქვე შევეხო იმ საკითხებს. ჩვენ ნამდვილად დავიწყეთ საკრებულოში საქმიანობა იმ მოქმედი კანონმდებლობით, რომელიც 25 მაისამდე მოქმედებდა და ჩვენ ვიცით, რომ გარკვეული ცვლილებები შევიდა 25 მაისის შემდეგ, როგორც თვითმმართველობის, ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ კანონში, ასევე საარჩევნო კოდექსში, რამაც კიდევ ერთხელ დაგვანახა ეს ფაქტი, რომ ფაქტიურად კანონი დღეს პიჯაკებივით არის მორგებული ხელისუფლებას, აქვს მორგებული ხელისუფლებას, რადგან ვიცით, რომ როდესაც ხდება ახლად მოწვეული საკრებულოს, ესე რომ ვთქვათ, უფლებამოსილების ცნობა, ამისთვის აქამდე ცვლილებებამდე საჭირო იყო 2/3 უფლებამოსილების ცნობა და შესაბამისად საკანონმდებლო ორგანო, საკრებულო წარმომადგენლობითი ორგანო თავის ფუნქციებს ასრულებდა ჩვეულებრივად უფლებამოსილების ცნობის შემდეგ, თავმჯდომარის არჩევა, ასე შემდეგ დროებითი სამანდატო კომისიის მეშვეობით, ხმის დამცველი კომისიის მეშვეობით. სამწუხაროდ, დღეს მონაცემები ჩვენ მივიღეთ კანონში ცვლილება, რომელიც პირდაპირ მინდა ვთქვა, რომ არის ანტიკონსტიტუციური, კონსტიტუციას არ შეესაბამება და ისიც მინდა ვთქვა, რომ მოკლე მომავალში აუცილებლად კონსტიტუციურ საჩეს შევიტანთ. თუმცა უკვე ქუთაისის საკრებულოს ეს ცვლილებები რაც შევიდა, ალბათ
Gamdinari akidan, nu ratkma unda chven davitsqet mushaoba. Ke tu khar chartvuli tkvat komissiebis sakmeinobashi da shvien ro aris is nabijebi ratsa unda gadadgit tkvat. E batono, komissur mushaobashi ratkma unda chartvuli var, me piradat yuridiul komissiashi var da aseve var kulturisa da sportis komissie, ganatlebis komissiashi, aktivurat mushaobs chveni ese rom tkvat tanagundelebi am komissiebshi, tumtsaga ver vitqvi imas რომ საკითხები რომლებიც ხშირად ისმება კრიტიკული თვალსაზრისით ჩვენს მიერ ბოლომდე არის გათვალისწინებული მართველი რგოლის მხრიდან ძალიან ბევრი შემთხვევა არის ამასთან დაკავშირებით ერთ-ერთი სულ ახლა ხანს მოხდა რეორგანიზაციასთან დაკავშირებით კი ამას მოგვიანებით შევეხებით რეორგანიზაციის არის კარგი მაშინ მოგვიანებით ვისაუბროთ უშუალოდ რეორგანიზაციაზე თუმცა აი მოდი მივაბავ მეორე კითხვასაც სანამ ბატონ კობასთან გადავალ ანუ შემდეგ კითხვა იყო სწორედ ანუ რადგან თქვენ ახსენეთ რომ რაღაცების გათვალისწინება არ ხდება ჩვენ ანგარიშებს წერტ საკრებულო საქმიანობების შესახებ ყოველწლიურად და ძალიან ცუდად აფასებდით ვთქვათ ფრაქციების საქმიანობას იმ კუთხით რომ ისინი არ აქტიურობდნენ არ ქონდათ წინადადება მათ შორის 2020 წელს ანუ წინამოწვევის საკრებულოში ნაციონალურ მოძრაობასაც არ ქონია ინიციატივები ანუ ფრაქციებს არ ქონიათ გარკვეული საკითხები დაყენებული თუმცა მაშინ ჩვენ გვიპასუხეს რომ 2019 წელს ქონდათ მრავლად ეს 24 საკითხი იყო რომელსაც ისინი ადვოკატირებდნენ თუმცა ანუ 2020 წელს აღარ ქონდათ როდესაც ჩვენ მკითხეთ რა იყო ამის გამოწვევი მიზეზი მათ გვიპასუხეს ეს გახდა შემდეგი რომ არც კი შესაბამისად არც კი განიხილავდნენ მათ მიერ დაყენებულ საკითხს და ეს უბიძგებდათ მას რომ ნაკლებ აქტიურები ყოფილიყვნენ. აი თქვენ როგორ გონიათ, ანუ როლი რა არის ოპოზიციონერი დეპუტატისა? მიუხედავად იმისა, ანუ მის მიერ შეგამოწამოყენებულ წინადადებას გაითვალისწინებენ თუ არა, ხომ არ უნდა მისცეთ თავს იმის უფლება რომ თქვათ უფრო ნაკლებად აქტიურები ვიყოთ, ანუ როგორ ხედავთ ამ როლს თქვენ? ოპოზიციას ნამდვილად არ აქვს იმის უფლება რომ აქტიური არ იყოს. აი ოპოზიცია უნდა იყოს აქტიური გამომდინარე იქედან რომ ხალხის საჭიროებიდან პირველ რიგში გამომდინარე და მეორე იქედან რაც ზოგადად დემოკრატიული მოწყობის პრინციპს ესადაგება. ჩვენ ვიცით რომ ძალიან დიდი გამწოების წინაშე არის დღეს ქვეყანა და განსაკუთრებით ეს არის დღევანდელი ესე რომ ვთქვათ ევროატლანტიკურ სივრცეში ქვეყნის გაერთიანება. და ძალიან დიდი გამოწვევები ამასთან დაკავშირებით მე პირადად რატო ვარ საკრებულოს წევრი? მე ვარ იმიტომ რომ საკრებულოს წევრი რომ პირველ რიგში მინდა რომ საქართველოს იყოს ევროატლანტიკური სივრცის წევრი. მინდა რომ ცივილიზაცია და პროგრესი იყოს ქვეყანაში. მინდა რომ არ იყოს პოლიტპატიმრები ქვეყანაში რომლებიც სამწუხაროდ ყავს და რაც ხელს უშლის ესე რომ ვთქვათ იმ მოცემულობას რაც დღეს მდგომარეობით გვაქვს ევროპის წინაშე ხაზგასმით დასმული. ასევე მინდა რომ არ იყოს უმუშევრობა და არ იყოს დიდი რაოდენობით მიგრაცია ქვეყნიდან და ახალგაზრდების გადინება იმ პოტენციური ჭკვიანი ნიჭიერი ახალგაზრდებისა რომელსაც ძალიან ბევრი საქმის და მნიშვნელოვანი საქმის გაკეთების შესაძლებლობა აქვს თავის ქვეყანაში. მინდა რომ ისინი წავიდნენ მხოლოდ იმიტომ საზღვარგარეთ და ევროპაში რომ განათლება და კვალიფიკაცია აიმაღლონ, დაბრუნდნენ და თავიანთ ქვეყანას ემსახურონ და არა იმიტომ რომ საშოვარზე წავიდნენ, ორი კაპიკის საშოვნელად წავიდნენ და მერე თავის ოჯახების არჩენად თავიანთი ეს პოტენციალი ჩაკლან იქ იმ შრომაში, რასაც ისინი გადიან. აი ეს არის ყველა ის მოცემულობა და ძალიან ბევრი კიდე რასაც ქვია, იმიტომ დღეს მდგომარეობით ჩვენ ინსტიტუციური მოწყობები ფაქტიურად აღარ არსებობს. ფაქტურად ჩვენ ხედავთ, რომ პირდაპირ მიდის უზურპაცია ხელისუფლების, რაც პირველი ნიშანია და სავალალო ნიშანია
გამოიწვია დიქტატურის ჩამოყალიბებისა ქვეყანაში. ესე იგი მეტასტაზივით ისე ვითარდება ეს ყველაფერი, რაც კი მიმდინარეობს დღეს ქვეყანაში უარესობისკენ. ისე ვითარდება, რომ სადაცაა გადავყალიბავს ეს მონსტრი, თუ შესაბამისი, ესე რომ ვთქვათ, რეაქციები არ ქონდეს, არ გვექნა კანონის ხარგლებში. კანონის და კონსტიტუციით მონიჭებული უფლებების ფარმი არ ამბობ აქ რამე უკანონობას და ასე შემდეგ. იმიტომ კანონი ჩვენ ამის საშუალებებს გვაძლევს. თუმცა იმ მოცემულობაში, რაც დღეს გვაქვს და იმ მოცემულობაში, როცა მართველი პარტია პიჯაკებივით ირგებს იმ კანონებს, რაც ფაქტურად ინსტიტუციურ მოწყობილობას და სახელმწიფოებრივ მოწყობას უნდა აყალიბებდეს, ცოტა არ იყოს ძნელია ხო ამაზე საუბარი. თუმცა ამიტომ არსებობთ ოპოზიცია, რომ ამ ყველაფერს შესაბამისი რეაგირება მოახდინოთ ნებისმიერ ამ უკანონობაზე, საერთაშორისო დონეზე, შიგა პოლიტიკურ სივრცეებში, იმ სივრცეებში, სადაც ვართ, საკრებულოებში და ყველაზე მეტი რაც არის, ეს არის ინფორმირებულობა ჩვენი მოსახლეობის. აი ქალბატონ ხათუნა, თქვენ როგორც ერთი დეპუტატი, ანუ რა თქმა უნდა ანგარიშვალდებულობისაკეთ უნდა შევეხო ამომრჩევლების წინაშე, ხო? აი, რა დაბიჯების გადადგმას აპირებთ, რომ თქვენაც მათი პრობლემების ადვოკატირება მოახდინოთ და ასე შემდეგ. ანუ როგორი იქნება თქვენი კომუნიკაცია საზოგადოებასთან და მერე უკვე ამ პრობლემების მიდანა საკრებულომდე და უკვე საკრებულოში ადვოკატირება? კი ბატონო, ამ კითხვაზე მიპასუხეთ და კი, აუცილებლად. ჩვენ ვიცით, რომ ზოგადად ამის თვითმმართველობის შესახებ კანონშიც არის ამის ერთ მთელი წელი თავი არის მოქალაქეთა მონაწილეობა ადგილობრივი თვითმმართველობის საქმიანობაში, ხო? ჩვენ პირადად აგვირჩია ხალხმა, ხო? ხალხმა მოგცა მანდატი იმისათვის, შევიდეთ იმ რგოლში, საიდანაც მათი პრობლემები უნდა მოვაგვაროთ. ამიტომ ჩვენ ვალდებული ვართ ყოველ დღე, მე პირადად და ჩემი გუნდის ყველა წევრი თითქმის ყოველ დღე თუ არა კვირაში ერთ ორი დღე მაინც ვახდენთ იმას, რომ მოსახლეობასთან ვიაროთ და მათ შევეკითხოთ რა პრობლემები აქვთ. პრობლემები არის უამრავი. აი, იმდენად ბევრია და იმდენად მოულოდნელ პრობლემას წავაწყდებით ხოლმე ხანდახან, რომ ჩვენაც გვიკვირს, რომ ნუ თუ ესეც არსებობდა ქვეყანაში. უმუშევრობაზე აღარ არის საუბარი. დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ნაგვის ბუნკერებთან სამწუხაროდ მოსახლეობა მიმატა. ეს არის პირდაპირი მოცემულობა, რომ სახელმწიფო ფაქტიურად აღარ არსებობს და დავრჩით მხოლოდ ქვეყანა. ჩვენ კარგავთ სამშობლოს და ამისთვის სამშობლოს დასაცავად მხოლოდ ჩვენ არ ვეყოფით ის ხალხი, პოლიტიკოსები, რომლებიც ვართ შესაბამის უწყობებში. ჩვენ გვჭირდება ხალხის მხარდაჭერა და ამიტომ არის ვალდებული თითეული პოლიტიკოსი ადა ხალხს ესაუბროს, ხალხს ელაპარაკოს, რადგან თვითონ გვირჩევენ, თვითონ გვაფინანსებენ, თვითონ აფინანსებენ იმ ბიუჯეტს, რომელიც მათკენ უნდა იყოს მიმართული და მათ უნდა ემსახურებოდეს თითეული კაპიკი და თეთრი და არა რიგი კორუმპირებული ჩინოსნების ხელფასებს და ასე შემდეგ. Ну, რა თქმა უნდა, ხო, მოგავასწარი მოვლენებს. კი ბატონო, კი, რა თქმა უნდა, მოგეცემათ ამას საუბრის საშუალება. ბატონო კოპა, კიდევ ერთხელ მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. აი, იგივე კითხვები მაქვს, როგორ დაიწყო თქვენთვის ამ მოწვევის საკრებულოში საქმიანობა, ანგარიშვალდებულობასაც შევეხოთ და როგორ თანამშრომლობთ აქამდე და როგორ აპირებთ გააგრძელოთ? კი ბატონო, მოგახსენოთ პირველ რიგში მადლობა მოწვევისათვის, ულოცავთ საქართველოს დინოობას. აგრეთვე ულოცავ ჩვენს ყველაზე ძვირფას და არის ვისაც ჩვენ ვარსებობთ და რაზედაც ჩვენ ამ თავარი აქცენტები გვაქვს მართული ჩვენი ბავშვების ყველანდელი დღესათვის, ამ მართლაც ლამაზ გარდღეს ასწავლ საერთაშორისო დღეს და ულოცავ იმ ბავშვებს, რომელთანაც დღეს ვიდრე თქვენთან გიახლებოდით, გამოვიარე და ჩვენს ქალაქის ცენტრალურ ბაღში გადავხედე რა ხდებოდა და თვალებით ვსწავლობდი რა მდგომარეობა იყო იმ კუთხით, რომ აბა ეს ბავშვები რომ იყვნენ, როგორ ანაირად ვინახთა და რაღაც დაკვირვების არეალში მოყვა, რომ უმეტესწილად ბებიები, უმეტესწილად ნათესავები ახთენ და შემდეგ ინტერნეტ კავშირით ქონდა ჩართული და დედიკო ნახემე სადავარ და დღეს რა კარგი ამინდი და რა კარგი გართობა გვაქვს და რაღაც, ანუ ამით ისე თქმა მინდა, რომ დღეს მე ულოცავ იმ ბავშვებს, რომელსაც დედები ენატრებათ და ულოცავ იმ ბავშვებს, რომელსაც ჩვენ იქნებ რაღაც შევძლოთ, რომ რაც დღევანდელი დღე არის ეს მართლაც აპოკალიფსი, 2022 წლის 1 ივნისი, რომ უკვე ცოტა ისე მაინც რომ მოწიფულობაში რო შევლენ ეს ყველაფერი
სუდი უკვე ღრმად დავიწყებული ყოფილიყოს. ვიდრე გადავიდოდეთ კონკრეტულ ამ თქვენს შეკითხვებზე, ბოლო პერიოდის ხელისუფლების მიერ გამოთქმულ ციტირებები მინდა გავიმეორო, რომ ჩვენ გვაქვს საუკეთესო ეკონომიკური აღმავლობა და ჩვენ ბევრ ევროპის ქვეყანასაც უსწრებთ კი აღმავლობით. ჯო კითხვა მაქვს ელემენტარულად, კარგი, ნუ აზროვნების აპოკალიფსის დაგვიდგა, ამ ხალხს თუ რა აღჭირს? კარგი, გეთანხმები, მაგრამ შეკითხვა მაქვს, თუ უსწრებთ ეკონომიკური აღმავლობით ევროპის ბევრ ქვეყნებს და რაღაცით, რაღაც პარამეტრებით უკეთესად ავართ, ვიზი ეს ასახული და რატო არის მარტო საბერძნეთში 400,000 ქართველი დედა ემიგრებული, რომელიც ბერძენ მოხუც უფლის? რატო არის იტალიაში და ახლობით ერთიმდენი 300,000 მეტი ქართველი მანდილოსნები, რომლებიც იქ ხაურ ძირითად სამუშაოს ასრულებენ მოხუც ესმას? რატო დგას ამერიკის მექსიკის საზღვართან ყოველდღიურად 200 ქართველი, რომელიც ოჯახის გადარჩენისათვის ლუკმაპურის საძებნელად გადაიხვეწა და სიცოცხლის რისკის ფასად რა იქნება ხვალ არ იცის? იქ თუ აქ არის უკეთესი ეკონომიკური მდგომარეობა, რატო არ ჩამოდის ის იტალიელი აქ სიტყვაზე ჩემი მეზობელი ბაბუის მოსავლელად? ეს რატო მიდის ჩემი მეზობელი იქ, ხო? ან გამაგებინეთ რა ხდება. ეხა ვიტყვილებით, კარგი, მაგრამ ისეთ რაღაცას ვიტყვილებით, რომელიც აგერ დღესავით ნათელია, რომ ორჯერ ორი ოთხია და მითხარი რა სიმართლე, რომ ვერ ვართ კარგად, მაგრამ ვეცდებით და რაღაც ამგანწყობით მაინც უფრო მეტად პოზიტივი გავხდები. შესმინეთ, ვიდრე მეუბნები, რომ დღეზე ღამია და თეთრზე შავია, ხო? ეხა რომდენიმე უნდა ვაყაროთ ხალხს ნაცარით ხარში, ხო? ეს მთავარი ერთი რაც არის. აი, გულსაწყდი იყო მართლაც გეუბნებით რა ამ დღევანდელ დღეს გამოვიარე, ვაკვირდებოდი ერთი 10 წუთი ვიდექი, 80% ბავშვების იყო იქ, თანხლები არც ერთი, სამხლები 80% დედა მამა არ იყო, აიყო ნათესავი, ბებია, ბაბუ ან ვიღაცა, რომ დავაკვირდი ამ მოვლენებს და აი დედიკო ნახე რა კარგია დღეს და ინტერნეტ კავშირით ესალმებოდნენ დღევანდელ დღეს. აი, ეს არის კარგად ყოფნა? სატირალია. უთვისტომოებისკენ ხო არ გავეხანებით, რომ ამ ბავშვებს დედის სითფო ეს სიყვარული ეს უკვე ისე გაიზრდება, ვერ ნახულობს, ხო? და როგორ მერე უკვე იკარგება ჩვენი ეროვნულობაც, იკარგება ის სითფო, ის ურთიერთობები, რაც დედამშვილს უნდა გადმოცეს გენეტიკურადან დაწყებული. ფსიქოლოგიაზეც ადამიანები აისახებენ რომ ამ არაფერი კარგად არ არის, ხალხო, მოდი ვთქვათ, რომ ჩვენ კარგად კი არა, ძალიან ძიმე მდგომარეობა გვაქვს, ერთად დავჯდეთ, გავერთიანდეთ და ვთქვათ, რომ რა ვქნათ, რომ ამ ძიმე მდგომარეობიდან გამოვიდეთ. ბატონგობა, თქვენ გაქვთ საკრებულოში ამის თქმის საშუალება და შემდგომ თქვენი იდეების როგორ მე რეალიზების? არა, არც თქმის საშუალება, თქმის საშუალებას ვერ ამიგზავნებს, ვერასოდეს და იდეების ბევრი მექნება, მაგრამ ეს მითხარი თქვენ ამდენად იქნება ეს მიღებული და განხორციელებული? ეხა ხალხური ხალხურაც აგერ არის და ვიცით, რომ იქ ვარ 17-18-ზე, 18 არის პოზიცია, 17 ოპოზიცია და ყველას ხდომაზე ნებისმიერი გადაწყვეტილება, რაც გამოვიდა, არც ერთი არ დაიბლოკა, ასე ვთქვა, ჭალებში იმის გამო, რომ პოზიციის რომელიმე წევრს თუნდაც ერთ რო აეწია ხელი დაუშვა, თუ მთელი ოპოზიცია იყო წინააღმდეგი და ერთსაც აეწია, თემა ვერ გავიდოდა, ხო? მე მაქვს ასეთი შეკითხვა. ხალხო, ერთ ჭკუაზე რაფერ ახართ ყველაფერში ყველა? როგორ შეიძლება ვიყოთ ცოტა რაღაცა არ გაგიჭდა, რომ მოდი ამას მნიშვნელობთ და მოდი დაუშვათ ქალბატონი ხათუნა ან ყობა ან თქვათ იქ ესა გიორგი ვიღაც ამბობს ამას და მოდი ვიფიქროთ ამაზე და თავი შევიკავოთ და შემდეგ სტომაზე გადავდოთ, ამის კითხვა მაინც არ გაგიჭდა? აბა, ვინმაძლევთ ხმას? კი, არ ფიქრობთ, ავწიეთ ხელი. ეს მუშაობს, ეს არ აქვს, ეს რო არის მექანიკურია ზიამართი, ამოდის უკვე, ხო? ამიტომ კი ბატონო, მე ვსვამ, ეხა მთავარი რაც არის, რას ხედავ, ხედავ ჩემთავს, ჩემთავს ხედავ ერთ მთავარ საყრდენ პრინციპულ წერტილში. რაც იქნება ხალხის ინტერესი, არავინ არ არის ჩასაფრებული, რომ მე ვარ პოზიცია, შენ ოპოზიცია და არავის არ აქვს პიროვნული და მე ღმერთმა დაგვიფაროს რამე გართულება, ხო? თუ ხალხის ინტერესებისთვის არის ერთად დგომა, რა თქმა უნდა ვდგევართ ერთად პოზიციას და ოპოზიციას. თუ რაღაც ჩემშოთ რო უფრო რაღაც პირადისკენ იხრება, რომ შემომავალი საარჩევნო პერიოდისთვის ვიღაცასთან ბოდიში გაიპრავო მდგომარეობა და რაღაც თქვა ქონება გადაცენ ცოტა შეღავათში რაღაცა რაღაცა და ამიტომ ხო ვერ დავდგები ერთად, ხო? იმიტომ რომ შენ ნიადაგს იმზადებ, რომ 2023 წელს ისეთივე ფორმით ჩატარო არჩევნები, როგორც ჩატარდა, როგორ ჩატარდა, შენ რა თქვით, როგორ ჩატარდა? აპა ბიჭებო, გვიშველეთ 5 საათზე, ხმები გვაკლია, აპა
ვინ რამდენი ვის რამდენი გინდა და აბა გამოდი ეს არ არის არჩევნები მე გეუბნები არჩევნები არ ყალბდება არჩევნების დღეს თვითონ საარჩევნო ჯგუფთან არჩევნები ყალბდება გარეთ კი ჩვენ სადამკვირვებლო ორგანიზაცია ვართ და ვიცით გარეთ ყალბდება იმიტომ ყალბდება გარეთ რომ ზეწოლა აბა შენ ვისაც ხმას აბა შენ ხوار გავიწყდება რომ იქ შენ ნათესავი ხავს პრობაციონერი ან მეორე აა შენ ხო მოიცა მოიცა შენ რაღაცა გონი რაღაცა გაქვს ხო განაკეთები მოიცა ნახოთ მაგას ესე შანტაჟი და მე კიდე რო არ იმასთან და სურათი გადავუღედა ვიცით ხო ყველა ყველა არ გვინდა არ ყოფილა მისმა ალბათ ცენელი და მოდი რა თვალებს შეხედოთ სიმართლეს ო ასე არ არის და რაღაცა რომ იყოს მოდი თქვა სიმართლე შეცდომას რო დაუშვებ თქვი კაცურად სიმართლე უფრო ფასეული ხარ ვიდრე იზახრო ეს არ მიქნია და არ გამიკეთებია მე უფრო დაგაფასებს საზოგადოებას მოდი რა თქვით ეს თქვა ეს სიმართლე რა რო აი ეს ხდებოდა და ხდება რა ხარ რა შეეხება მეორე კითხვა იყო ხო ესეთი ანგარიშვალდებულება რა თქმა უნდა ეხა გუშინდელ დღესაც გეტყვით მაგალითად ბუხაიძეს მეორე მიკრორაიონის ნომერი 17-დან და ამერე გამორჩეველმა იყო საშენელ მდგომარეობა 35 წელს სკოლა რომ არის საკანალიზაციო სანიაური არხი იყო აბსოლუტურად გაუბედურებული გაჭედილი არა მარტო სუნი და არამედ ბავშვების სკოლიდან გამოდიოდნენ ჯერ კიდე ვიღაცას ფსცენებული აქვს და ამ ფეკალურ მასაში უძლოდ გავლა რა და სასწრაფოდ დაურეკე და მე ახლა კარგსაც ვიტყვი ცუცაც ვამბობ არანაირი პრობლემა არ არის დაურეკე ბატონ ირაკლის შენგელიას და ბატონ ირაკლის ასე მდგომარეობა და რაღაც ერთობლივად ესაც პარა ოპერატიულად ამდილი მივიდა მანქანამ და გამოაწესრიგა და მას ხმა აფას ვამბობ კაცო თანამშრომლობა რაზეა საუბარი მადლობა სუხტი აქედან ეხლა აქედან რო წავალი ხალხთან უნდა მივიდე და უნდა უთხრა რომ ეს ჩართულობი თავმჯდომარეს იმით მოხდა და თუ კაცის ხალხის საკეთებელი გაკეთდება ხო არანაირი ჩასაფრების პოზიცია არ აქვს ბრაზია საუბარი იქავარ ჩვენ სადაც იქნება ხალხის დაქალაქის ინტერესი და როცა რაღაცა ქვეცნობერა სყვადინებები დაიწყება მაშინ არ გავჩუნდებით და ხმას ამოვიღებთ აი ეს არის ჩვენი შეხების თავარი წერტილი რომ ხალხის და ხალხის საკეთებელში ვიყო ჩვენ ერთად და თუ იქნება რამე გადახובה თუ იქნება რაღაცა ჩადებული გეგმა რაღაცა წინასწარო მოდი ხვალასე და რაღაცა იქნას ხო იქ ვერ დავდგებით ერთად იმიტომ რომ ძალა ფულში არ არის. ძალა სიმართლეშია. საბოლოო სიმართლე მაინც იმართლებს. კარგით, ბატონო, ახალ კითხვა მექნება თქვენთან. მერიის საქმიანობაზე რა სიტყვით როგორ აფასებთ? და აქვე შევეხოთ აი აუდიტის დასკვნას, რომელიც ახლახანს გამოქვეყნდა, აქვე უნდა ხო, აუდიტის დასკვნაზე ჩვენი საკითხების რომელიც აუდიტის დასკვნაზე რა უნდა ვისაუბროთ, როდესაც პატრიცებულებმა ნაციონალურმა მოძრაობამ საქმე განცხადებით მიმართეს პროკურატურას და საქმე შეიძლება სა წარმოებაში მიიღო პროკურატურამ საქმე და ხა რომ მიიღოს ესე იგი არის ხო დანაშაულის ნიშნები არის ხო ექონდობრო გამოძიებას და ხა კომენტარი უკვე ხა ჩემზე კარგი დასმოს გააკეთებს ხა ისრულად რომ დავასრულო ეს კითხვა აქ როგორ ანუ მარტო მე ის საქმიანობაზე როგორი არის საკრებულოს კონტროლის ფუნქცია ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია გახლავთ საკონტროლო ეს არის კონტროლის ფუნქცია რომ გააკონტროლოს აღმასრულებელი ხელისუფლების საქმიანობა ხო ამ შემთხვევაში მერია აი თუ იყო ისეთი რომ მოიწვიეს ვინმე მოისმინეს ამასთან დაკავშირებით ვინმე საზრი ან თქვენ როგორც ოპოზიცია ზოგადად კანონი გაძლევთ დეპუტატებს და რა აქვს ამ ოპოზიცია თუ პოზიცია თუ კი თქვა ამას საკრებულო არ გააკეთებს ნებისმიერ დეპუტატ შეუძლია კითხვით მიმართოს და შენ დაგავით თანამდებობის კი ბატონო აი რაში ანუ ეს კონტროლის ფუნქცია რაში გამოიხატა? თუნდაც აი ესეთი კრიტიკული დასკვნის შემდგომ. აი ბოლოს დომაზე გეტყვით სამწუხაროდ იმ მომენტში რაღაც მომიწია გადაუდებელი რაღაც ქონდა ეს ერთი 10 წუთიანი სიტუაცია, როდესაც ხმას ვაძლევდით მუნიციპალური ინსპექციის გარდაქმნას ზედამხედველობის სამსახურის, ხო? ჩვენ უნდა თუ სწორად ფიქრობთ, ალბათ მე მგონია ქალბატონი ხათუნას შემისწორებს თუ ცდები, ჩვენ ყველა დაბულას უნდა გქონებოდა დაბული მაგიდაზე. რა უფლება მოსილებები იცვლება და რა უფლება მოსილებები ეძლევა მუნიციპალური ინსპექციას, იმიტომ რომ კითხვის ნიშნები გამიჩნდა და ეჭვები გამიჩნდა, რომ ეს ხო არ იქნება პოლიციის დონეზე გათანაბრებული რაღაც სამსახური, რომელიც დაუშვათ ახლა ამ ცხელი ზაფხულისა და ცხელი შემოდგომის მოლოდინში ამ მოლოდინის ფონზე რაც სოფლიოში დუღილი დაწყებულია, ხომ არ იქნება ამას დაუშვათ იგივე პროტესტის დაშლის უფლება, ხომ არ იქნება ამას გადამეტების უფლება, ვიდრე ქონდა გადამეტება ხა იმ ფარგლებში, რომ კანონის ფარგლებში მოაქცევენ უკვე მის ქცევას, ვიდრე ქონდა ზედამხედველობის სამსახურში. ხო, მაშინ როდესაც კანონში ხელშეწყობა შევიდა რომ სასამართლოს ხსნით ხდებოდა დაჯარიმება ასე შემდეგ. ეხლა უკვე თვითონ სასამართლოს ხსნით შეუძლია. ძალიან დიდი ფუნქციებია და ფაქტიურად შეიძინა მერიამ, შეიძინა მერიის პოლიციას დავარქმევდი მე ამას, რომელიც იქნება ბერკეტი მისთვის პოლიტიკური სიტუაციების რეგულაციისათვის მათ სასარგებლოდ. მე ამ წელში დავინახე ჯერჯერობით ეს, იმიტომ რომ ამდენი რამე ამ ქალაქში გასაკეთებელი, ამდენი გაჭირვებული ხო, ამდენი მშიერი ხო, ამდენი საქმეა, თუ კიდე ამაზე ინფრასტრუქტურაზე, ამაზე ტექნიკურ აღჭურვილობაზე, კიდე რაღაცაზე შტატების გასაზრდელი ფული
უნდა დავხარჯოთ ხო პრიორიტეტი რომელია ეს თუ ის კითხვის ნიშნები ის მისი და პრიორიტეტი ის რა ჭირდება ხელისუფლებას მისი პოლიტიკური პლატფორმის უფრო მეტად გასამყარებლად აი ეს კითხვის ნიშნები გამიშთა იმიტომ რომ რატომ არ გვედო თქვი და დავსჭე კითხვა რა ფუნქციები რა უფლებამოსილებები ექნება რატო არ გვედოს მაგალითად წავიკითხოთ საკითხი გავაჩეროთ ვინ ვჯელოთ შევჯერდეთ და გადავწყვიტოთ ხო არა 18 ხმარი საჭირო ოპა აიძია ხელი მეცა ხმა რატო ერთმანეთს არ გაგიჩნდა შეკითხვა. ხო რუსი ოპოზიციაში მოხვდა და იგივე ამ სამსახურმა შეიქმნას ის პრობლემა, რაც არიყო, არ იქნება. სორი, მე რას მეტყვი? მე ხომ მეტყვი, რომ აი მე მეტყვით 118 ფილმები რო არის ჩვენი, ხო? იმ რა მექნა ბატონო დრო იყო ასეთი და ამიტომ რა მექნა, ესეთი რაღაცა იქნება და ამიტომ კარგად უნდა ვიფიქროთ რა, ასეთ საკითხებს და მე უნდა მივიღოთ გადაწყვეტილებები რა. ქალთან ხატუნა, ზედამხედველობას კი ბატონო, ანუ მერიის საქმიანობაზე მინდა რომ აი ეხლა ხომ თქვით, მერიის საქმიანობა თუ შეგეძლიათ რამდენიმე საკითხის გამოყოფა ასევე აი აუდიტის დასკვნა და ამ შემთხვევაში როგორი იყო ჩართულობა საკრებულოს აი ზედამხედველობის ფუნქცია ერთ-ერთი ეს არის საკითხი ანუ ფორმალური კონტროლის ფუნქცია აი მაგალითად ჩვენ ანგარიშებში ეს ყველაფერი მოხდა და გაკრიტიკებული გვაქვს თუმცა აქვე უნდა ვთქვა რომ მე თავად ვარ ჩართული ამის მომზადებაში და მე მაქვს ნანახი ეს ოქმები მაგალითად როგორ ხდება ანგარიშების მოსმენა ერთ-ერთი რაც საკრებულო აკეთებს მოსმენ სამსახურებს და გარკვეულ იურიდიულ პირებს ეს არის ჩამოწერილი გეგმა წლების მიხედვით და უბრალოდ ამ ოქმებში ნახე ის რომ წარმოდგენილია ანგარიში არავის არ სვამს კითხვას და არავინ არ აკრიტიკებს და ეს თუ არის უბრალოდ კონტროლის ფუნქცია ამდან ზედამხედველობზე ანუ ეს ჩემთვის არ არის სრულყოფილი აი კი ბატონო აი რას ფიქრობთ თქვენ ხა შიგნიდან აი თუნდაც აი აუდიტის კარგი მაგალითი გვაქვს აუდიტის დასკვნა კი ბატონო აი აუდიტის დასკვნა არის სრული მაგალითი თვალხილული და ხელშესახები როგორ მუშაობს მერია და შესაბამისი სტრუქტურები ხო ამ შემთხვევაში როგორ დაგვიჭირდნენ საკრატულას ეც საინტერესო თუმცა საკრატულას აი დავიწყოთ დახმარების ნაწილში სინც ჩართულები უნდა ისეთ გაგეკავონ მინდა აი ამაზე რა რეაქცია მოკლედ ახლა საქმე რაშია იცი სხვათა შორის და სამწუხაროდ ფაქტი ის არის რომ მოსახლეობა ზეუბნებით რომ აი დაიდო სახელმწიფო აუდიტის დასკვნა და ეს არის სავალალო მდგომარეობის შეცვლა ბოდიჩ ჯაგერწობის ვიყო რაღაც შემოვაში გამათ და ჩავეტანე მეთქი აგერ არის მეთქი და მაგინაცების დაწერილი იქნება. აი, და ეს არის სახელმწიფო ბუდიში რაღაცა იდეოლოგია სად იყვანეს ხალხის რო ხო. თუმცა ეს არის სახელმწიფო აუდიტის დასკვნა რა რაიმე. კი. ცნობიერება მოქცეული ნახეთ როგორ უკვე რა რა გამოძახილი ქონდა ამას რა. ჩემ თვალწინ მოხდა მე თვითონ ვიყავი ამის შემს. საქმე იმაშია რომ მოსახლეობისთვის ბოლომდე არ არის ცნობილი რა ხდება ამ აუდიტის დასკვნაში. ხო? ამიტომ მოსახლეობა უნდა გაიქოს, სად წავიდა ბიუჯეტიდან ის თანხები, რომლებიც მათ ეკუთვნით. რა რა თანხაც მათ ეკუთვნით. მე მინდა რამდენიმე საკითხს მაინც შევეხო, რომ რადგან სმენელი გვისმენს, რომ ელემენტარულად იცოდეს რა ხდება ამ აუდიტის დასკვნაში, ცოტა მაინც, იმიტომ რომ შეუძლებელია ამ სკელტანიანი აუდიტის დასკვნაზე დღეს ვისაუბროთ. პირველი ეს, სოციალურ დახმარებებს მინდა შევეხო, რომელიც აითვისა და გაცემული იქნა საკრებულოს და მერის თანამდებობის პირებზე, რომლებიც საკმაოდ სოლიდურ თანამდებობებზე არიან და სოლიდურ თანხას იღებენ. ეს არის საკმაოდ სოლიდური თანხაც. ესე იგი, სოციალური დახმარება აითვისენ ვინ? აითვის არა ხალხმა, არამედ აითვისა ეს გარკვეული ნაწილი იმ ადამიანებმა, რომლებიც პირიქით უნდა ქმნიდნენ ყველა იმას მოცემულობას და საჭიროებებზე უნდა იყვნენ ორიენტირებული და მოსახლეობის კეთილდღეობაზე. ანუ ეს დახმარების საკითხი ჩვენს ანგარიშიც იყო, უბრალოდ ეს იყო ანაზღაურებების ნაწილში გაშუქებული და მათ შორის სახელი და გვარებით შეუძლია ადამიანებმა ანუ დახმარება ვისზე გაიქცა. საჯარო ინფორმაცია ჩვეულებრივად. კი, მათ შორის ჩვენ გამოქვეყნებული გვაქვს ეს, თუ კი არ გამოიქვეყნა, მაგრამ ერთხელ საკრებულო მაშინ ჩვენ გვიპასუხა ეს ხდებოდა გადახმარებების გაცემა, როდესაც წარმოდგენილი იქნებოდა შესაძლოა ჯანმრთელობის გაუარესების შესახებ ცნობა, მერიამ ანუ რისაფუძოზე გაიცა დახმარება, არაფერი არ გვიპასუხა, ანუ ეს რომ დავამატო ინფორმაციას ახლა გეთანხმებით, აქაც დიდი კითხვის ნიშნები ჩდება სამწუხაროდ. ეხლა რაც შეეხება შემდეგ ხარჯვით ნაწილში, ეს არის უკვე როცა მუნიციპალიტეტის განვითარების ფონდმა სესხის სახით და ხელშეკრულების საფუძველზე 22,669,500 ლარი ავტობუსები მიიღო ქალაქმა. კი, მაგრამ არ მოითხოვა ავტობუსების ხარისხის კონტროლი. ეს რას ნიშნავს? ჩვენ ყოველდღიურად ხედავთ
წყობრიდან გამოსულ ავტობუსებს, რომლებიც ისე ბიუჯეტის ხარჯზე ხდება მათი შეკეთება. ესეც საეჭვო და დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ იქნა აუდიტის მხრიდან და სვენელმა მოისმინოს ბოდიში ქალბატონ ხათუნა დეტალები შემახსენეთ, მოდით ერთად ვიმსჯელოთ. ავტობუსები ეშეპეს დაფუძნდა, მე მგონი 2020 წლის იანვარში. ავტობუსები ჩამოვიდა 2021 წლის. კი, მანამდე კი ხელმძღვანელი წადა და სასწაულებით იყო გაფორმებული, აღარ მახსოვს შემახსენეთ, აბა, რაღაც რაოდენობაზე მგონი ძღოლები იყო ხო გაფორმებული, ხო? იქნებოდა, რა თქმა უნდა, ხელფასირებდნენ. რა თქმა უნდა, ხელფასირებდნენ. ავტობუსი არ იყო, რაღაც მუშა. ბევრი ნიუანსია, რა თქმა უნდა. ხო, აი მაგისკენ მიდოდა. ანუ აზრისითაც ამიტომაც მოხდა ეს ამ აუდიტის დასკვნაში, რომ არის იქ საკმაოდ ისეთი ცეზისებად, იმიტომ რომ ხომ ეს დასასვენებელი. კიდე ერთი რაც არის მესამე მნიშვნელოვანი, ესეც მინდა ინფრასტრუქტურულ პროექტებს შევეხოთ, რადგან ჩვენ ვიცით, რომ აი მუდმივი პრობლემაა მოქალაქისთვის, ქუთაისელისთვის დღეს გადათხრილი ქუჩები. და ეხლაც მიმდინარეობს ქუჩების, აი მაგალითად ჯიბლაძის ქუჩაზე. ჩემთვის ძალიან შემხობლურია ის ქუჩა, რადგან ჩემი ოჯახის წევრები ცხოვრობენ იქ და ვიცი, გადათხრილია ეს ქუჩა და სადღაც ნოემბრამდე ამბობენ, რომ უნდა მთელი ზაფხულის მანძილზე მოსახლეობამ უნდა ისუნთქოს მტვერი, ვერ უნდა გააღოს ფანჯრები, უნდა იყოს საშინელი გაუსაძლისი პირობები, სიტუაცია. ეს არის ყოველად მიუღებელი. ესე იგი, ქუთაისისთვის კი არ კეთდება ეს და მოქალაქისთვის ესეთი შთაბეჭდილება მჩება. რა უნდა, არის ძალიან მოკლე ქუჩა. თამარ მეფის და წერეთლის შემაერთებელი მოკლე ქუჩა. რა თუნდა ამას ამდენი დრო და ამდენი ხანი. ანუ კიდე ჩაგერთვებით ბოდიშს გიხდით გავატონ ხათუნა, სვენელმა რო სწორად გააგვიგოს, ნახეთ ზოგიერთს ახლა ოპონენტს სვენელს დაევადება და მე სწავებადებოდა შეკითხვა. ბიჭო, თუ არ გააკეთეს, იმაზე აკრიტიკებ, თუ გააკეთეს გადაცხრილი ლატვა. თუ არ გადაიწყა ხა ოპერაცია, რო ჭირდება ადამიანს, უნდა გაკვეთო ხო და გაუკეთო ოპერაცია და გეუბნება ხო? თქვა, ეხლა მოდი იქედან გადმოხედო, ჯერ რომ სწორად გაგიგოს იმან, ანუ სადა და ჩვენ შენიშნა. ეხლა ის თუ გადაიწყა რა ვერ გაკეთდება ხო ისე? მაგრამ ძალიან პროცედურაა. დამთავრდა მაგაზე მოკ საუბარი. ის რა შეიძლება გაკეთდეს ერთ კვირაში, დაახლოებით იწელება 2 თვე. ამ დროს გამოჩნდება, რომ რომელიღაც ტენდერში მონაწილე კომპანიას ისეთი დარღვევები ქონია, თურმე რომ ამას არ უნდა მიიღო მონაწილეობა ამ ტენდერში, გამოჩნდა, რომ ამან ეს თანხები ვერ აითვისა სწორად და გადახარჯებში წავიდა. კეთდება დისკვალიფიკაცია, შემდეგ ინიშნება ახალ ეს და ამას უფრო შეგას ეს პროექტი, ამიტომ ვინც არადება ამ ყველაფერს. გადამხდები ერთი ბიუჯეტი მეორე მოხალაქე და მაცხოვრებელი, ხო? ამაზე ვსაუბრობ, თუ სწორად გამბივი. აი, ჯიბლაძის ქუჩა პატარგან კარგი მაგალითი გვაქვს, ესეთი აღმოშენებელი და წერეთლის ქუჩები, რომლებიც წლების განმავლობაში დღეს დაიწყეს ფოტოშორის იმ შუაზოლის ათხრა ახლა, დაიწყეს ეს პაპი. ფოტოშორის აღმოშენებლის ქუჩაზე ახლა ანუ უკვე ეს ახალი პრობლემა, როცა გზა გაკეთება, მერე ჭირდებათ რაღაცების გაჭრა და აი ეხა რო გაიაროთ შენობის ქუჩაზე არის გადაბმულები რამდენიმე ადგილას, როცა ძლის როგორც იქნა რაღაცა გააგეთ. საქმე იმაშია, რომ ამ აუდიტის დასკვნასთან დაკავშირებით ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მიმართა პროკურატურას აპრილის თვეში. საქმეც აღიძრა, გამოგვიგზავნეს იქედან შეტყობინება, რომ საქმე აღიძრა, თუმცა დღემდე ნუ ფაქტიკა რა არ მუშაობს ისეთი 332 მუხლითა ქორწინება. ქაფურ ხათუნა, თქვენ ხან ახსენეთ რეორგანიზაცია. ჯერჯერობით ორგანიზაცია არ დასრულებულა და ჩვენც ველოდებით დასრულებას, რომ შემდგომ მქონდეს შესაძლებლობა შევაფასოთ თუნდაც რა სამსახარ. თქვენი აზრით, ანუ მუდმივი პრობლემა არის და მათ შორის აუდიტის დასმაში გარკვეული იურიდიულ პირებთან მიმართებაშიც კრიტიკაკრიტიკებული არის მათი საქმიანობა და ეს რამდენიმე იურიდიული პირი არის ესეთი იურიდიული პირი, რადგან ჩვენს შეფასებებზე საუბარი, ჩვენს გვისაუბრია წინასწლების განმავლობაში. ასევე ანუ აქ მინდა რამდენიმე პრობლემურ საკითხს, ანუ ის რომ ხარჯვითი ნაწილი, მაგალითად საწვავზეც იყო საუბარი, ხარჯვით ნაწილში, ასევე დახმარებებზე იყო საუბარი და შემდეგ ჩვენც მუდმივად ჩვენი ორგანიზაცია საუბრობს ხარჯების შემცირების აუცილებლობაზე და გაბერილ შტატებზე, მათ შორის იურიდიულ პირებში და ჩვენ ამ იურიდიულ პირებს მუდმივად ვაკონტროლებთ და ამაზეც გქონია კვლევები. ანუ ბევრი საკითხი მოხდა ისეთი, რაც ჩვენთვისაც მნიშვნელოვანი იყო და ამაზე წერდით წლებია. აი, რას იტყოდით? ეს რეორგანიზაცია, ანუ პასუხს სცემს იმას, რომ იმიტომ ხომ არ დაიწყო, რომ რაღაცები გასწორდეს, თუ უბრალოდ აი რა არის, ანუ თქვენ როგორ ხედავთ, რა არის მიზანი მათ სანამ საზოგადოებას მოგვეცემა საშუალება, რომ შევაფასოთ ეს რეორგანიზაციის პროცესი. ძალიან მინდა თქვა, რომ ის რომ
ეს რეორგანიზაცია იმიტომ დაიწყო, რაღაცა გასწორდეს. ძალიან მინდა ვთქვა, ნუ სამწუხაროდ ვერ ვამბობ, იმიტომ რომ ეს არ ემსახურება ამ საქმეს. კი, აი რა ნახეთ თქვენ, იმიტომ რომ ჩვენ მეპირდაპირ ჯერ ინფორმაციას აქვს. გარდა იმისა, რაც მიდი, ეს ბოლო საკრებულოს ხდომა სწორედ ამ საკითხს ეხებოდა და კომისიის ხდომაზეც, იურიდიული კომისიის ხდომაზეც დააფიქსირეთ ჩვენი აზრი და დააფიქსირეთ საკრებულოს ხდომაზე და დღესაც გავიმეორებ, რომ რეორგანიზაცია მიმდინარეობს კანონ შეუსაბამოდ. ფაქტიურად, ესე იგი, ფაქტიურად გამოდის ის, რომ ესე იგი, ჩვენ წარმოადგენლობით კოლეგიალურ ორგანოს არ გვეკითხებიან რეორგანიზაციის დაწყებას. ეს ერთი, რომელიც პირდაპირ კანონში წერია, რომ უნდა შეგვეკითხონ და ამის შემდეგ უნდა დაიწყონ. მაშინ, როდესაც უკვე დაწყებული აქვს და მერე გვეკითხებიან, ეს რაში წერია, არ ვიცი, ნუ კანონში არ წერია ყოველ შემთხვევაში, მაგრამ მათ ბიჭაკათ მორგებულ ამ ლოგიკაში წერია, კი, გეთანხმებით. და პლუს ამას, აქ ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, ის, რომ ესე იგი, ერთი ესეთი ნიუანსი არის, უბრალოდ ისე გეტყვით, იმიტომ შეუძლებელია ეს ყველაფერი ხა მე მოუკვე, მაგრამ მინდა ერთი რაღაცა, ერთ-ერთ საკითხში, აღწერილობით ნაწილში წერია ესეთი რაღაცა, რეორგანიზაციის შემთხვევაში არქიტექტურის არსებობდა კერძო სამართლის იურიდიული, რომელიც სამსახურად ჩამოყალიბდა. და მიზეზი ამისი, მერიას უწერია, რომ კანონთა შესაბამისობაში უნდა მოვიყოთ. რა ეს რას ნიშნავს? ესე იგი, ამდენი ხანი ეს სამსახური იყო კანონში შეუსაბამოდ. მანამდე სამსახური, ანუ მერე გადაკეთდა აიპად, ანუ გადაგავიდა აიპად ჩამოყალიბდა. რაც არ იყოს სწორი. ეხლა ისე ვრონდება. კი, ნახეთ, ჩვენ ვიცით, რომ მერს აქვს ექსკლუზიური უფლებამოსილებები გარკვეულ საკითხებთან მიმართებაში და ერთ-ერთი ეს არის მშენებლობაზე და არქიტექტურულ პროექტებზე ნებართვის გაცემა. მაშინ როცა არსებობდა ეს აიპი, ნუ არქიტექტორის სამსახური, ის გასცემდა ნებართვებს. რა გამოდის? ესე იგი, მერს ექსკლუზიური უფლება წაართვა? ესე იგი, ამას ჩვენ დიდი ხანია ვამბობთ, რომ ეს არის კანონ შეუსაბამო და ეს არის გასასწორებელი. და თვითონაც აღნიშნეს, რომ ეს იყო კანონში. რა გამოდის? ის ყველა პროექტი, ის ყველა მოხდილება, რაც არსებობს, არის კანონ შეუსაბამო. ესე იგი, თვითონვე წინააღმდეგებიან ამ საკითხებს. გარდა ამისა, შეიქმნა კულტურისა და სპორტის სამსახური. ანუ აქამდე არსებობდა კულტურის განყოფილება და სხვათა შორის ჩვენი სურვილიც იყო ეს, იმიტომ რომ ამხელა კულტურული მოცემულობის ქალაქი ვართ და ამისთვის სამსახური უნდა არსებობდეს, თუმცა დღეს ოპერა, თეატრი, თოჯინები უკვე კულტურის სამინისტროს ბალანსია და ჩვენს ბალანსი აღარ არის, რომ უფრო ასე ვთქვათ, ხელშესახებიდან მართვადი იყოს ქალაქისთვის. Ну, რაც შეეხება ახლა იმ პროცედურებს, რაც მიმდინარეობდა, ყველაზე მეტად გასაკვირი ის იყო, როცა აღმოვაჩინეთ დღის წესრიგში, აღმოვაჩინეთ, რომ უნდა დაგვემტკიცებია, ესე ვთქვათ, თანხმობა მიგვეცა მერის დებულებაზე, სადაც ამოღებული იყო ზედამხედველობის სამსახური ისე, რომ შექმნილი არისო აიპი. ეს რას ნიშნავს, იცით, რომ ჩვენ ვაუქმებდით ფაქტიურად იმ სამსახურს, რომელიც არსებობს ჯერ კიდევ, ჯერ არსებობდა იმ მდგომარეობით და ამის შემდეგ განიხილებოდა უკვე, ესე იგი, ამ ზედამხედველობის სამსახურის რეორგანიზაცია და კერძო სამართლის ინსტიტუტი, ესე იგი, იურიდიული შექმნა, ინსპექტირების სამსახურის ჩამოყალიბებას. აი ამ მოცემულობით დარწმუნებული ვარ, მართველი რგოლის წარმომადგენლები, ვინც საკრებულოში არიან, ამ ყველაფერს ძალიან კარგად აცნობიერებდნენ და მე მიყვირს, იქ ჩემი კოლეგებიც არიან იურიდიულ თვალსაზრისით, ამას ხელი რატო აწიეს ამ საკითხზე, იცი, ნამდვილად მიყვირს, იმიტომ რომ ეს არის უშუალოდ კანონ დარღვევა, როცა არსებულ სამსახურს აუქმებ ისე, ახალი არ შექმნილა და ფაქტურად რა გამოდის, იცი, გარანტია აქვს უკვე მთავრობას იმისი და ადგილობრივ მერიას იმისი, რომ ესენი ხარს მაინც აწევენ. აი ეს არის სამწუხარო. რეალურად ხარ ჩანს სურათი, ამით იზრდება შტატები, არიზდება ხარჯები, როგორ არის ეს ნაწილით უკვე ხთან უნდა დაკვირვების საშუალება თუ მოგეცათ, თუ მოგცათ ამ სამწუხარო მომენტია, როცაც ესე იგი, სიღრმემდე ვეღარ ჩადიხარ, იმიტომ რომ იმდენად თვალხილულია ეს საწყის ეტაპზევე ეს ყველაფერი დარღვევის კუთხით და რა თქმა უნდა ეს ემსახურება იმას, რომ მე პირდაპირ ვიტყვი, ეს ემსახურება იმას, რომ მათთვის არასასურველი კადრი, რომელიც ამ წუთში მუშაობს და ან მუშაობდა, რომლებმაც არ გაუმართლათ მათ იმედები არჩევნებზე, ისინი გაუშვა
და ჩაანაცვლონ სხვა კადრით. Ну, ახლა ეს ეჭვებს ბადებს, რა, ეს არის ეჭვი. Ну, შეჯერობით თქვა, რომ ესეთი ფაქტი არ ყოფილა, არ ყოფილა, მაგრამ სინოს შეგვიძლია რომ თუ კითხვათ ესეთი მოქალაქეები ხებიან, შეუძლია მომართოს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს და მეცნობი დავეხმაროთ იურიდიული მომსახურება. Ჩვენაც მოგმართონ დიდი სიამოვნებით, დავეხმარებით და დაუდგებით გვერდით ასეთ ადამიანებს. აი ეს არის, ესე იგი, იმდენად ეს არის რა, თავდაყირა არის დაყენებული ეს ყველაფერი, რომ შეუძლებელია არ აღმოაჩინა რამე ესეთი უკვე. მაგრამ გაბა, თქვენ რა სიტყვით რეორგანიზაციის პროცესზე, აი ეს პროცესები რაც ახლა ქათუნ ამახსენა, აი თქვენ რა თვალით შეხედეთ და თუ იყავით ჩართული ამ განხილვის პროცესში და ანუ რამდენად მისაღები იყო, თუნდაც აი გარდა იმ ნაწილებისა რაც თქვით, რა საკითხში ხედავდით პრობლემას ან ემხრობოდით? სამართლებრივი კუთხით აბსოლუტურად სწორად განსაზღვრა უნდა ხალხმა, ვეთანხმები თუ ამბობ, რომ დღემდე რაც იყო ის გადაწყვეტილებები ფაქტიურად იმის უფლებამოსილება არ ქონდა ხო რა არქიტექტურის სამსახურს ხო, მაშინ ყველა გამოცემული ხელმოწერილი გადაწყვეტილება ამა თუ იმ პროექტისა და ამა თუ იმ ნებართვის სახე მაშინ ბათლით არის ცნობადი ხო? ან თუ თქვათ ვინმეს არ მიეცი იმ პროექტის განხორციელების უფლება, შემოგიბრუნდება უკან და გეტყვის, რომ შენ უკანონმდებლობა და შენი გადაწყვეტილება რომელიც დამბლოკეთ და სარჩელი რომ შეიტავს ახალ ნახეთ, ჩემზე კარგად თქვენ გასაზღვრეთ ხალხო პროექტული კუთხით, მაგას ეხა ვიღაცას რო ხუნდა რაიმე პროექტი და არ დაუნტყვის ეს პირობითად იმან რო ადგეს და ის დაიდო საფუძვლად ის გადაწყვეტილება, შეუბრუნდეს რომ მე ზარალი მივიღე და უშოთ რო 2017-ში ან 16-ში რო ვერ დამიმტკიცეთ ეს პროექტი, ამით მე რაღაც შემოსავლო და მივიღო ამდენი ამდენი შემოგიბრუნდება და სულ თავის მოსარი არის თეორიული ალბათობა სამართლებრივი კუთხით რომ დაეკისროს ეს მერიას იმას ზარალი წანაზღაურება. კაზუსია ხო, კაზუსი ნაშევდა ვარ. ამიტომ იმ წრილში ჩანს მაინც როცა იქ აკვირდები პროცესებს და ხან თქვი და კიდე გავიმეორებ რომ პოზიციის 18 დეპუტატიდან ერთხელ მაინც არ მოხდა რომ დაფიქრებული რომ მოდი განვიხილოთ რაღაც ცოტა მაინც არ არის ახლოსთან ხო? მაინც იმ წრილში ჩდება ყველაფერი რომ ვირგებთ, ვირგებთ არა, ირგებს პოზიციით. ხო, რა წინასწარ ხო, იციან და გადაწყვეტილებებს მისი კონკრეტული არსებობის შესაბამისობასთან. ამ აი ეს ჩანს რა. ალბათ ეს კომისიების ზონისგან განიხილება მაშინ ხდება, ყველაფერი შეთანხმება და უკვე თქოს იციან წინასწარ რაღაცა ესეთი და დავამატებდი ხა მაინც აი 6 თვე არანაირად არ არის ხა საკმარისი. აი ეს მინდა და შეფასების სეტაპზე რა გადავიდეთ, აი თქვენც რომ აი რა გინდათ, ანუ რომ დაავამატოთ, რა კუთხეს არ შევეხეთ ახლა რომ გითხრათ და გამოთქვათ თქვენი მოსაზრება, მე ხათ უნდა თქვენც შეგაფასები ინებთ და დავასრულებთ გადაცემას. ნახეთ. მე მაინც დავიწყებდი უფრო ზემოთან. ჩვენ ეს როგორი ადგილობრივი თვითმმართველობა უნდა ვიყოთ სრული უფლება მუნიციპალიტეტი ამ რეგიონს და ამ მუნიციპალიტეტს რა ჭირდება გამოიტანოს გადაწყვეტილებები. იქნებ მოარჩენებზე მაინც. ვინ მოვა ხელისუფლებაში არა აქვს მნიშვნელობა იფიქრონ თავარ რამეზე თუ ქვია სახელი ადგილობრივი თვითმმართველობა. პრინციპი თვითმმართველობის უნდა იყოს რომ არ გვიკარნახოს ვიღაცამ თბილისიდან როგორ გაკეთდეს დაუშვათ ამ კუჩაზე რაღაც საინტერესო ამ ქალაქისათვის პროექტი. მეტი უფლებამოსილება და მოდი რა იცი უნდა ვკითხო არ დავასახელებ. იყო თემა და მოდი ეს რო გავაკეთოთ უნდა ვკითხო და იქიდან რა იცი რა აზერ ქუთაისში ნამყოფი ის ვინც ამბობს კი ან არას. ასე იგი და მე აქ გავიზარდე და რეალურად და დეცენტრალიზაცია დაუშვათ რა ჭირდება დაუშვათ ბუხაიძის მიკრორაიონს პირობითად ხო? ამიტომ ბუხაიძის მიკრორაიონს რა ჭირდება როცა მე იქ ბავშვობის წლებიდან ბუდიში ფეხშიშველა მივლია ჩემი ხელმძღვანელი რომელიც თბილისში ბრძანდება კაბინეტში პირობითად ვინც არ უნდა ვიყო იმ პოზიცია თუ ოპოზიცია ვერ გადაწყვეტავს იმ სარგებელს იმ ხალხისთან სიმფორმით რა ფორმითაც მე შემიძლება გადავწყვეტო იმიტომ რომ მე იმითი მაგისტრემით სულ იმათი მაგისტრემით ვარ რომელმაც ხალხმაც ამირჩა იმიტომ რომ იმათანაც გავიზარდა ხო რეალური მიზანი ხო არ მაგარია აბა თვითმართებთ ჩემი რეალური თავარი მე გითხარით ახლა ზემოდან დავიწყოთ ხო რა თავარი რაც არის აბსოლუტურად შესაძლებელი არის თვითმართველობის სახელია მარტო დარჩენილი. თვითმართველობის სახელი უნდა იყოს გაიგივებული თვითმართველობის ბოლომდე უფლებამოსილებასთან. ზემდგომა პარტიული ხელმძღვანელი იქნება ეს პოლიტიკური მოთხოვე საბოლოო შედეგი რო იყოს დაამდგარი ის რაც ჭირდება ადამიანს და მოსახლეობას. იმის იქეთ სავალი გზის არჩევნის პრიორიტეტების უფლება მიეცი თვითონ თვითმართველ ორგანოს. ოღონდ თავარი არის შედეგი. შედეგზე ორიენტირებული და რაგზით წავიდეს უფრო მეტი უფლებები უნდა კონდეს მოსახლეობას არა ფურცელზე
არამედ რეალურად. და არ უნდა იყოს თვითმართველი ორგანოს არსებობა პოლიტიკურ ინტერესებზე მიბმული. თვითმართველი ორგანოს არსებობა უნდა იყოს მიბმული თვითმართველი მუნიციპალიტეტის მოსახლეობის რადიკალურ კადრულ ინტერესებს. ნებებით ვარ შემოიფარგლებით, ამას შეიძლება სახსრები და უნდა მაშინ რაღაცენად დაფინანსების. მაგაზე სხვათაშორის ჰქონდა ჩვენს პარტიას, აი შეიძლება არჩევნების დროსაც ახლა ეგეგე ისეთი თემა არის ცენტრალიზებული, ეგეგე კი ქონების გადასახადი რჩება დაუშვათ ადრეც, მაგრამ იყო რაღაც ჩვენში საუბარი, რომ დაუშვათ ამ ხალხში დასაქმებული, ვინც არის ამ ხალხში რეგისტრირებული საწარმოში სხვადასხვა ობიექტზე თუ კომერციული სხვა სხვა სტრუქტურაში, საშემოსავლო გადასახადი და ხო აღარ არის საშემოსავლო კომპენსაცი 25 x იმას პლუს 25 მის 20% ხო? დავთვალოთ ამ ქალაქში და მოვახმაროთ ამ ქალაქს, ხო ცენტრალიზებული და ესე ანუ მივნა მივიღოთ დაუშვათ იქ ცენტრში მთელი ეს თანხა და შემდეგ უნდა გავიმართოთ სადასახლოდებით უნდა მოხდეს ხო იქიდან თქვათ ის გრანტები რაც არის სოფლიო ბანკის სხვადასხვაობები კი ბატონო განაწილდეს, მაგრამ აქ მეტი საშუალება მივცე თვითმართველ ორგანოს როგორც ფინანსური კუთხით ასევე გადაწყვეტილებების მიღების პროცესში. მადლობა. დიდი მადლობა ბატონო კო. ხატუნა თქვენც მოგცემთ შეფასების ანუ საბოლოო შეფასების საშუალებას. Ну თავიდანაც ესე დავიწყე რა, პირველ რიგში აუცილებელი არის, რომ ჩვენი ქვეყანა ზოგადად გაერთიანდეს ევროატლანტიკურ სივრცეში. და იყოს ის ცივილური და პროგრესული აზროვნება სახელისუფლებათა შორის, რომ აუცილებელია ქვეყანაში არსებობდეს კრიტიკული მედიაც, თავისუფალი სიტყვაც, არ უნდა არსებობდეს პოლიტპატიმრები, უნდა იყოს ორიენტირებული სახელმწიფო მოწყობა ხალხზე, რადგან ჩვენ დემოკრატიული სახელმწიფო ვართ და ჩვენს ხალხი გვიკვეთავს, რა უნდა ვაკეთოთ, დაკვეთა მოდის ხალხიდან. და უნდა მივეჩვიოთ ხალხთან საუბარს და არა კაბინეტებში გამოკეტვას და იქედან რაღაც სიტუაციების მოგვარებას ხალხის გარეშე. დღეს ყველაფერი ხდება ხალხის გარეშე. ხალხი არსადარცელებს. კი ბატონო, ხალხი არსადარჩანს. სამწუხარო მოცემულობაა, რომ ხალხი არსადარჩანს. ეს არის პირდაპირ უზურპირებული ხელისუფლება, დიქტატორული, ესე ვთქვა, ელემენტებით და ოლიგარქიული მართველობით. ეს არის ცალსახა, ამაზე არ საუბრობთ მარტო ჩვენ, ამაზე უკვე საუბარი დაიწყო სამწუხაროდ ევროპამ და შესაბამისმა ცივილურმა ქვეყნებმა და რა შეეხება სხვათაშორის მახსოვს რაღაცა თებერვლის თვეში მთავრობის ცდომაზე პრემიერმა თქვა რომ მიუხედავად იმისა რომ 600,000 სოციალურად დაუცველი ყავსო აქედან 200,000-ზე მეტი მაინც რომის უნარიანი არისო ამიტომ მე ვიძლევი პირობასო რომ პირველი მარტიდანო ეს შრომის უნარიანები წელებას კი არ მას კი არ მიიღებენო დახმარებასო, რასაც ქვია შემწეობას, არამედო დავასაქმებო და სად არის აბა მაჩვენონ ახლა სოციალურად დაუცველი დასაქმებული პირები საზოგადოებრივ სივრცეებში და მაშინ ვთქვი რომ მივესალმები მომწონს დაველოდები პირველ მარტს. დღეს უკვე მაისი და ივნისი დაიწყო, ხო? Ну, სამწუხაროდ ესე ხდება. ჰაერში გასროლილი სიტყვები, დაპირებები, შეუსრულებელი და ვის ბეჭებზე და ვის ზურგზე გადადის ეს ყველაფერი იმ ხალხის, რომელსაც უკვე გაუსაძლისი პირობები აქვს ქვეყანაში, სამწუხარო ფაქტი ეს არის. და კიდევ ყველაზე მეტი რაც არის, აი ძალიან ხშირად მივმართეთ სხვათაშორის მერის, აი სხვათაშორის წინა თვეებში სარეზერვო ფონდის ხარჯვითი ნაწილი გვაინტერესებდა. მივმართეთ წერილით და მოკლე პასუხი არის ეს ინფორმაცია პერსონალ მონაცემებს შეიცავს, რის გამოც ვერ ჩვენ ხო სამსახურეობრივად მივმართეთ. კანონში მაინც ჩაიხედეთ ხალხო და ნახეთ რას გვეუბნებით. დაწერეთ მაინც ფურცელზე, დაწერეთ მაინც კანონშესაბამისი მოცემულობები დაიტანეთ ფურცელზე, რომ მე რაღაცა გასასამართლებელი გამამართლებელი მაინც არ გაქვს ინფორმაცია სარეზერვო ფონდის ხარჯზე. ხო, სამწუხაროდ არ გაქვს ინფორმაცია სარეზერვო ფონდის ბატონო. ეს არის ერთი პატარა რაღაცა, რაც გითხარით. ეხლა აღარ დავიწყებ, თო ფორმატი ვიცი თქვენი გადაცემის არ არის ეხლა ესეთი. თუმცა ამას ალბათ ხვალამდე რო ჩამოგითვალოთ არ გვეყოფა. ამიტომ ვაკეთოთ ყველამ ის, რაც გვევალება. არავინ არ თხოვს არავის, რომ იმაზე მეტი აკეთე, რაც გევა, რაც გიწერია ამ კანონში და თაშენს სამუშაო აღწერილობაში, მოდი ის ვაკეთოთ. იმას თუ გავაკეთებთ, ყველაფერი იქნება კარგად, მაგრამ სამწუხარო ფაქტია, არ კეთდება ეს ყველაფერი. და კიდე ჩვენ გვიძახიან, ჩვენა ვართ დესტრუქციული ძალა, ჩვენა ვართ ომის პარტია, ჩვენა ვართ
უკვე მოღალატეებიც ავართ, რატო? იმიტომ რომ კეთილდღეობა გვინდა ჩვენი საქართველოს მოქალაქეების და ქვეყანა გვინდა, რომ სახელმწიფოთ არსებობდეს და ინსტიტუციები არსებობდეს. დარწმუნებული ვარ, მე მინდა ჩემს საყვარელ ქუთაისლებს უთხრა აქედან, რომ ქუთაისი, რომელიც არის ევროპის ცენტრი, აუცილებლად აქედან გეუბნებით, საქართველო აუცილებლად იქნება ევროპის ნაწილი და საქართველოში აუცილებლად იქნება ცივილური პროგრესული მიმართულებები და მიდგომები. სახელმწიფოდ ჩამოყალიბდება და იქნება ერთ-ერთი წამყვანი ამ ევროატლანტიკურ ოჯახში. ეს არის ჩემი თქვენდამი, ეს არის სულიც, დაპირებაც და რა ყველაფერი რაც კი შეიძლება ითქვას. მადლობა ქავდახათნა. მადლობა ორივე დღევანდელ ჩემი გადაცემის სტუმარს, რომ გამონახეთ რო და მობრძანდით ჩვენს გადაცემაში, ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. გასავამაზებ თუმცა ერთი წუთი. აი არ შემიძლია ამ ქალაქის გარეშე მართლა ცხოვრება, იმიტომ რომ არ შეიძლება გიყვარდეს შენი თითოეული ხეც გიყვარს, თითოეული ქვაც გარს აქ გაიზარდე, აქ ყველაფერი შენი არის და მართლაც გული მდგივა ხოლმე, როცა გადავხედავ თუნდაც Facebook მეგობრებისგან დაწყებული უშუალოდ ისე ურთიერთობაში ვინც ბავშვებიდან ყოდო, რომ დაიცალა ქალაქი რა. ჩემო თანაქალაქელებო, მოდით ერთ რამეს გთხოვთ. როდესაც გადაწყვეტილებას იღებთ, ვინ უნდა იყოს შენი ხელისუფალი? გადაწყვეტილებას ნუ მივიღებთ იქიდან გამომდინარე, რადგან იდეოლოგია FSB-ს სამსახურებმა გადმოგვიგდეს 10 წელია, რომ აბა მიშაჯობდა, ეხა ხო ჩვენ არა ვართ ნაციონალური მოძრაობა, ჩვენ შორისაც არსებობს რაღაც არსდასხვა, თუმცა თავარი ოპოზიცია მაინც ერთ-ერთი მხედვაზე ვართ, მაინც ევროპული მიმართულება, ჩვენი აზროვნება და მოდით ნუ აიღებთ საყდენზეთლად იმას, რომ იცით რა, აბა ის იყო სისხლიანი ცხაწელი ეს, რომელიც გადმოგდებულია ყველაფერი FSB-ს მიერ, რომ იდეოლოგია, ფსიქოლოგია მომართონ ისე, რომ მოდი მაინც ეს იყოს. მოდი გაანალიზეთ რა და როგორ. შეცდომა მოდის მას, ვინც საქმეს აკეთებს. მაგრამ სასწორს აქვს ორი მხარე. სასწორზე ედება გაკეთებული საქმეს და დაშვებული შეცდომებს. კარგად დავაკვირდეთ საერთი წონება სასწორის ის არის. რა თქმა უნდა, იყო მეც ვიყავი გარკვეულწილად იმ დროში რაღაც იმ შეცდომებზე, შემზადაც მოხდა შეიძლება რაღაც გაწირობლად, რაღაც ცხოვრებლი, მაგრამ მე სამაგეროთ მივიღე ბნელეთიდან განათებული საქართველო, მე სამაგეროთ მივიღე გაუბედურებული კრიმინალური საქართველოდან მოწესრიგებული და უსაფრთხო საქართველო, მე მივიღე ქვეყანა, როდესაც ტურისტს დავხვდი, დავხვდი ტურისტ ლარსის 2007 წელი იყო მახსოვს, სასაზღვრო გამშვებ უხცე და საპატრულო ეკიპაჟმა, როდესაც გამაჩერა რაღაც დარღვევის გამო, მე უთხარი რომ ეს სტუმრებია და საუბარში გავერთ და მაშინ მიბრძანდით რაღაც ესენი სახტად დარჩნენ, რო ესო როგორო რანერათო რუსეთისთვის გახდა საქართველო საშიში პუტინისტვის, უბრალოდ გახდა იმიტომ საქართველო საშიში, რომ ერთ-ერთი პოსტსაბჭოური ჩამოჩენილი კორუმპირებული ქვეყანა, როგორ შეიძლება ევროპული დონის ქვეყანა შეიქმნას და ეს ჩამოსული იქედან ტურისტი მიბრუნდა უკან და არითმეტიკული კი არა, გეომეტრიული პროგრესი მოხდა უკვე გაზრდა ამ ხალხის, რომ ამას თქო ჩვენ გვატყვილებენ. ჩვენ გვატყვილებენ, სხვა რამ ხდება საქართველოში და დაისახა გეგმა 2008 წელი და რო არ გამართლა 2008 წელი და დაისახა გეგმა 2012 და მივიღეთ ეს რაც დღეს მივიღეთ. ნუ გამოიყვებებით ჩემო თანაქალაქებო იდეოლოგიის ამ ფორმულებით, ისხლიან საწელი აბა მიშაჯობდა, აბა ეს მოთხოვეთ ბოლომდე ხელისუფლებას და შემდეგაც თუნდაც ჩვენ მოვიდეთ თუ მოვარ თუ არ მოვარ, არა აქ მნიშვნელობა მოვიდეს ის, რომელიც ხალხის აკეთებს გააკეთებს, მოთხოვეთ, არ მაინტერესებს გუშინ ვინ ქნა, მე მაინტერესებს დღეს შენ რას აკეთებ. აი ეს იყო სირეული პრინციპი. თორა ის რო აბა ის ჯობდა და მოდი შენ იყავი, ეს არის დამღუპელი, რადგან 10 წელიწადში ამ იდეოლოგიაში მოვეკეცით. აი ამაზე ვიფიქროთ. დიდი მადლობა გობა. სვენელ შევახსენებ, რომ თქვენ უსმენთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რადიო გადაცემას ველი ქალაქის ეთერში გამჭვირვალე პოლიტიკას, მე ლელა მოწონელიძე გახდით და გემშვიდობებით შემდეგ გადაცემამდე. მადლობა რომ გვისმენთ. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს გამჭვირვალე პოლიტიკა. რადიო ძველი ქალაქის ეთერში უსმინეთ გამჭვირვალე პოლიტიკას. ინფორმირებული მოქალაქეები აკონტროლებენ თავრობას.